გამოიწერეთ ბრანდსა და თქვენ ყოველ დღე მიიღებთ ახალ-ახალ ვიდეოს. რწყილი და ჭიანჭველა დაძმობილდნენ. წავიდნენ გზასა. მიადგნენ ერთ მდინარეს. რწყილმა უთხრა ჭიანჭველას. მე გადავხტები და შენ რა გაგეშველებაო? განა მე კი ვეღარ გადავხტებიო? უთხრა ჭიანჭველამ. წყილმა ისკუპა გადახტა. ჭიანჭველამ ისკუპა წყალში ჩავარდა. შეეხვეწა წყილს. ძმობილო მიშველე რამე, ნუ დამახრჩობ. წყილი ახტა დახტა მივიდა ღორთან და სთხოვა. ღორო მომე ჯაგარი, დავგრეხ თოქ საბაწარსა, ჩავუგდებ ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. ღორმა უთხრა: შე რომ ჩემთვის რკო არ მოგიტანიაო? წყილი ახტა დახტა მივიდა მუხასთან და სთხოვა. მუხა მომე რკო, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქ საბაწარსა, ჩავუგდებ ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. მუხა მუთხრა: შე რომ ჩემთვის ყვავი არ მოგიშორებიაო? წყილი ახტა დახტა მივიდა ყვავთან და სთხოვა. ყვავო ეხსენ მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქ საბაწარსა, ჩავუგდებ ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. ყვავმა უთხრა: შე რომ ჩემთვის წიწილა არ მოგიყვანიაო? წყილი ახტა დახტა მივიდა კრუხთან და სთხოვა. კრუხო მომე წიწილა, წიწილს მიუგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქ საბაწარსა, ჩავუგდებ ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. კრუხმა უთხრა: შე რომ ჩემთვის ფეტვი არ მოგიტანიაო? წყილი ახტა დახტა მივიდა ორმოსთან და სთხოვა. ორმო მომე ფეტვი, ფეტს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მიუგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქ საბაწარსა, ჩავუგდებ ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. ორმო მუთხრა: შე რომ ჩემთვის თაგვი არ მოგიშორებიაო? წყილი ახტა დახტა მივიდა თაგვთან და სთხოვა. თაგვო ეხსენ ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მიუგური ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქ საბაწარსა, ჩავუგდებ ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. თაგვმა უთხრა: შე რომ ჩემთვის კატა არ მოგიშორებიაო? წყილი ახტა დახტა და მივიდა კატასთან. კატავ ეხსენ თაგვსა, თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მიგური ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქ საბაწარსა, ჩავუგდებ ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. კატამ უთხრა: შე რომ ჩემთვის რძე არ მოგიტანია? წყილი ახტა დახტა და მივიდა ძროხასთან. ძროხავ მომე რძე, რძეს მიუტან კატასა, კატა დასთმობს თაგვსა, თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მიუგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქ საბაწარსა, ჩავუგდებ ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. ძროხა მუთხრა: შე რომ ჩემთვის ბალახი არ მოგიტანიაო? წყილი წავიდა დაგლიჯა მინდორში ბალახი და მიუტანა ძროხას. ძროხა მისცა რძე, რძე მიუტანა კატას, კატა დაეხსნა თაგვსა, თაგვი მოშორდა ორმოსა, ორმო მისცა ფეტვი, ფეტვი მიუტანა კრუხსა, კრუხმა მისცა წიწილა, წიწილა მიჰგვარა ყვავსა, ყვავი დაეხსნა მუხასა, მუხა მისცა რკო, რკო მიუტანა ღორსა, ღორმა ჯაგარი უთავაზა, წყილმა ჯაგრის ბაწარი დაგრეხა და ჩაუგდო წყალში ჭიანჭველას,
რომელიც ბალახს მოსჭიდებოდა. ჭიანჭველა ბაწარზე შეჯდა, წყილმა ბაწარი გამოსწია, ჭიანჭველა ნაპირს გამოიყანა და სიკვდილს გადაარჩინა. Мере ისევ ძმურად გაუდგნენ გზასა. Выкурет, მოიწონეთ და გამოიწერეთ ბრანცო. Дачирет цитал ламаз гилакс видеос ქვევით. Гмадлобт.